საქართველოს სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობის აღდგენა 1918 წლის 26 მაისს არ ყოფილა ისტორიული მოვლენა, რომელიც 2-3 წლის მანძილზე მომწიფებულიყოს და საბოლოო შედეგისათვის მიაღწიოს. სახელმწიფოებრიობის აღდგენა საქართველოში მზადდებოდა იმ დღიდან, როცა მე-19 საუკუნის დამდეგს რუსეთის იმპერიამ ქართული სახელმწიფოებრიობა გააუქმა. და საერთოდ ერის მომზადება დაკარგული სახელმწიფოებრიობის აღდგენისათვის ეს ძალიან რთული და ხანგრძლივი პროცესია. ამას შეიძლება ერთი და ორი თაობის სიცოცხლეც კი არ ეყოს. მე-19 საუკუნის დამდეგს მოხდა დიდი ეროვნულ სახელმწიფოებრივი კატასტროფა. რუსეთის იმპერიამ ქართლ-კახეთის სამეფო გააუქმა, ცოტა მოგვიანებით იმერეთშიც გაუქმდა მეფობა და პრაქტიკულად ორივე სახელმწიფოს გაუქმებით, ორივე სამეფოს გაუქმებით სახელმწიფოებრიობა შეწყდა საქართველოში. დარჩნენ ქართული სამთავროები მხოლოდ ფორმალურად და ეს ფორმალური არსებობლად მას ცოტა მოგვიანებით რუსეთის იმპერიამ მოუსპო. საქართველო გახდა რუსეთის იმპერიის შემადგენელი ნაწილი. რამდენჯერმე განხორციელდა ადმინისტრაციული ცვლილება აქ, არა მარტო საქართველოში, საერთოდ სამხრეთ კავკასიაში, და საბოლოოდ ასეთი შედეგი მივიღეთ. საქართველოს ისტორიული ტერიტორია აღმოჩნდა გადანაწილებული ორ გუბერნიას შორის. თბილისის გუბერნია ზაქათალის მაზრითურთ, ანუ ჭარბელაქანი მაშინ თბილისის გუბერნიაში შედიოდა, ქუთაისის გუბერნია სოხუმის ოკრუგითურთ, ანუ აფხაზეთი მაშინ ქუთაისის გუბერნიაში შედიოდა, და ბათუმის ოლქით, ანუ ბათუმის ოლქი ქუთაისის გუბერნიაში შედიოდა. მესამე ადმინისტრაციული ერთეული, რომელშიც მოექცა საქართველოს ისტორიული ტერიტორია, ეს გახდა ყარსის ოლქი. მესხეთის დიდი ნაწილი სწორედ ყარსის ოლქის შემადგენლობაში მოექცა. საბოლოოდ ადმინისტრაციული ცვლილებები აქ დასრულდა რუსეთ-ოსმალეთის 1877-1878 წლების ომის შემდეგ და ასე იარსება რუსეთის იმპერიის აღსასრულამდე 1917 წლამდე. ეხლა როგორ მოხდა, რომ ქართველმა ერმა, რომელსაც სახელმწიფოებრიობის შენარჩუნებისათვის ბრძოლის მრავალსაუკუნოვანი გამოცდილება ჰქონდა, პრაქტიკულად დიდი წინააღმდეგობის გარეშე დათმო ეს სახელმწიფოებრიობა ქართლსა და კახეთში? გარკვეულ წინააღმდეგობას ჰქონდა ადგილი მხოლოდ იმერეთში, მაგრამ იქაც რუსეთმა ეს ძალიან სწრაფად დაზძლია. ამას თავისი მიზეზი ჰქონდა. მე-16, მე-17, მე-18 საუკუნეები ეს იყო უმძიმესი ხანა საქართველოს ისტორიაში. მე-16 საუკუნის დამდეგიდან დაიწყო ირან-ოსმალეთის ომი სამხრეთ კავკასიაში გაბატონებისათვის და ამ ომის დიდმა ნაწილმა საქართველოს ტერიტორიაზე გადაიარა. მე-17 საუკუნიდან დაიწყო შაჰ-აბასის ლაშქრობები სამხრეთ კავკასიაში და საქართველოს
რადღეც დაადგა და განსაკუთრებით კი კახეთს ეს საყოველთაო დარი ცნობილი უამრავი ქართველი აყარეს თავისი მშობლიური მიწიდან და ირანში ფერეიდანის პროვინციაში გადაასახლეს. შემდეგ სიმშვიდე არასდროს არ ყოფილა, მე მხოლოდ დიდ მოვლენებს ვასახელებ, რომელიც საყოველთაოდ არის ცნობილი. ამას მოჰყვა შემდეგ ოსმალეთის გაბატონება იმერეთში, გურიაში, სამეგრელოში, აფხაზეთში, და აქ მოცილე ოსმალეთს არავინ არ ჰყავდა. რაც შეეხება აღმოსავლეთ საქართველო, წელში გატეხა ჯერ ოსმალობამ, შემდეგ ყიზილბაშობამ. ფაქტიურად სახელმწიფოებრიობა მივიდა იმ დონემდე, რომ მისი არსებობა ძალიან ძნელად შესანარჩუნებელი უნდა ყოფილიყო. ამიტომ ჩვენ ზოგჯერ წამოგვწდება ხოლმე საყვედური ქართველი მეფეების მიმართ, განსაკუთრებით თეიმურაზ მეორისა და ერეკლე მეორის მიმართ, რომ მათ რაღაც შეცდომები დაუშვეს და ამას შეეწირა ქართული სახელმწიფოებრიობა, კერძოდ ქართლ-კახეთის სამეფოს გაუქმება. დედამიწის ზურგზე არ არსებობს სახელმწიფო, რომლის მეფეებს რაღაც შეცდომა არ დაეშვათ. ესეთი მეფე არ არსებობს, არ მოიძებნება მსოფლიოს ისტორიაში. რაც შეეხება ერეკლე მეორეს, ქართლ-კახეთის სამეფო მისი შეცდომების შედეგად კი არ დაღუპულა, არამედ გეოპოლიტიკურმა კანონზომიერებამ იმსხვერპლა ჯერ ქართლ-კახეთის სამეფო, შემდეგ იმერეთის სამეფო. სამხრეთ კავკასიის რეგიონში, არა მარტო საქართველოში, არამედ სამხრეთ კავკასიის რეგიონში ერთმანეთს დაუპირისპირდა ჯერ მე-17 საუკუნეში ოსმალეთი და ირანი, მე-18 საუკუნის დამდეგიდან ამას დაემატა რუსეთი. სამი დიდი სახელმწიფო. ამ დაპირისპირებაში რიცხვით მცირე ერები, მცირე ტერიტორიის ეკონომიკური და ადამიანური რესურსების მქონე ქვეყნები, მცირე ქვეყნები ვერავითარ როლს ვერ თამაშობენ. აქ დიდი იმპერიები წყვეტენ ერთმანეთს ყველაფერს, მით უმეტეს რომ სხვადასხვა მიზეზების გამო დასავლეთ ევროპის სახელმწიფოები ამ აქ განვითარებულ მოვლენებში მხოლოდ დიპლომატიური თვალსაზრისით თუ ერეოდნენ, სამხედრო პოლიტიკურ მხარდაჭერას ისინი სამხრეთ კავკასიას ვერ უცხადებდნენ. დავრჩით ქართველები სამი დიდი იმპერიის წინაშე მარტოდ მარტონი. სამივე იმპერიას ჰქონდა ერთი და იგივე მისწრაფება: სამხრეთ კავკასიაში გაბატონება, ირანიც, ოსმალეთიც და რუსეთიც ვლიდნენ, რომ ეს მათი სახელმწიფოებრიობისათვის არის სასიცოცხლო. და ეს მართლაც ასე იყო. ვინც აქ გაბატონდებოდა, ის მოიპოვებდა დიდ უპირატესობას, ვინც ვერ გაბატონდებოდა, ის იქცეოდა მეორე ხარისხოვან სახელმწიფოდ, და მეორე ხარისხოვან სახელმწიფოდ გადაქცევა კი არავის არ უნდოდა. ეხლა ქართველი მეფე მთავრების პოზიცია როგორი იყო? ჩვენ საერთოდ ჩვენ მეფეებს მე-16, მე-17, მე-18 საუკუნეში და შეიძლება უფრო ადრეთაც არასდროს არ ქონიათ იმის ფუფუნება, რომ არჩევანი გაეკეთებინათ ცუცსა და კარგს შორის. ჩვენ არჩევანს მუდამ ვაკეთებდით ცუცსა და უარეს შორის. სწორედ ასე მოიქცა ერეკლე მეორე, როდესაც არჩევანი ცუცსა და უარეს შორის გააკეთა. ცუდი იყო რუსეთი, მაგრამ უარესი იყო
İran'ı da Osmanlı'yı. Erekle meoreze uketesat, arçetma, kartvelma, istorikosma, arçetma mkulevarma, aricis, arşe izleba çodnodat, rastar muadgen içodnen, arşe izleba içodnen, rastar muadgen da Osmanlı'yı, İran'ı da Rus'yı. Sıfaga, Musavali, ariko. Სახელმწიფოება იყო, სახელმწიფოებრიობა იყო კრიზისის ზღვარზე მისული და უკვე ის თავისი რეზერვებით თავს აღარ გადაირჩენდა. ქართლ-კახეთის სამეფო, იმერეთის სამეფო დარჩებოდა იმას, ვინც სამი დიდი სახელმწიფოს ირანის, ოსმალეთისა და რუსეთის დაპირისპირებაში გაიმარჯვებდა. ამ დაპირისპირებაში მეთრამეტე საუკუნის ბოლოსა და მეცხრამეტე საუკუნის დამდე გზიზალა რუსეთმა და საქართველოს მას დარჩა. არამარტო ამ პერიოდში კონკრეტულად თქვა 1801-2 წლებისათვის. შემდეგ ირანმა ორგზისცა და ომი წამოიწყო რუსეთის წინააღმდეგ 1813 წლებში, 1826-28 წლებში ორივე ომში სასტიკად დამარცხდა და ფაქტიურად აღიარა იმ ტერიტორიის დათმობა, რომელსაც იგი რუსეთამდე ფლობდა ვასალიტეტის უფლებით. ქართლ-კახეთის სამეფოზეა საუბარი. ოსმალეთმა სცადა რევანში აღება იმერეთის იმერეთში რუსეთის გაბატონების შემდეგ 1806-12 წლებში, 1828-29 წლებში სასტიკად დამარცხდა ოსმალეთი და აღიარა იმერეთის სამეფოს, გურიის სამეგრელოს, აფხაზეთის გადასვლა რუსეთის სახელმწიფოს შემადგენლობაში. ოსმალეთმა მესამეთასცა და აქედან რუსეთის გაძევება 1867-1878 წლების ომი მაქვს ხედველობაში, კვლავ დამარცხდა ოსმალეთი კავკასიაშიც და ბალკანეთშიც, ისევე როგორც წინა ომებშიც ორ ფრონტზე მიმდინარეობდა ეს ომი და ორივე ფრონტზე დამარცხდა. Da amas İmeretis'a da Gurya Samegrelos Abkhazetis dabrunebis natsulat Osmaletma samsxe saatabagots gadaqola da Rusetma Sakartvelos istoriuli territoriis didi natsili samsxe saatabagosi Osmalets daatmobina. Ase rom erti damprobeli shetsvala მეორე დამპყრობელმა. განსხვავება მათ შორის ის იყო, რომ ისლამის აღსარებელი დამპყრობელი ჩვენთვის სხვა მხრივაც საფრთხეს წარმოადგენდა, ქრისტიანი დამპყრობელი სახელმწიფოს დამპყრობელია, მაგრამ აქ ეკლესიური რელიგიური საფრთხე, რომ ვინმე ძალით რელიგიას შეაცვლევინებენ, ცხადია არ არსებობს. თუმცა რუსეთის ეკლესიური პოლიტიკაც არ ყოფილა ძალიან თბილი და ტკბილი ქართველებისათვის. მათ გააუქმეს საქართველოს ეკლესიის ავტოკეფალია, დიდ ტაძრებში რუსულ ენაზე დაიწყო ღვთისმსახურება, ლოცვა და წირვა, გაიძარცვა საქართველოს ეკლესია, მაგრამ რჯულს ვერავინ ხელს ვერ ახლებდა. Და ეს გარკვეულწილად გარკვეულ შეღავას წარმოადგენდა მაშინ ირანისა და ოსმალეთის ბატონობის ქვეშ მყოფი ქართველებისათვის. ეხლა რაც შეეხება ჩვენ ზემოთ ვახსენეთ, რომ ეროვნული სახელმწიფოს აღდგენა, სახელმწიფოებრიობის აღდგენა არ არის ადვილი საქმე. მას ორი და სამი თაობის სიცოცხლეც არ ეყოს, შეიძლება მით უმეტეს, როდესაც ეს სახელმწიფოებრიობა წაგართვა უზარმაზარმა სახელმწიფომ, ზესახელმწიფომ, რომელიც ბატონობს უამრავ ხალხზე, რომელმაც საქართველოს გარდა კიდევ ბევრ ერს წაართვა სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობა. მაგრამ რუსეთს
ama ყველაფერმა ადვილად არ ჩაუვარა. Და შეიძლება გავიხსენოთ რამდენიმე ფაქტი. Ალექსანდრე პირველმა რუსეთის იმპერატორმა მანიფესტ ქართლ-კახეთის სამეფოს გაუქმების შესახებ 1801 წლის 12 სექტემბერს მოაწერა ხელი. Ამის შესახებ თბილისში არაფერი არ იცოდნენ. Არიცოდნენ არც ქართველმა დიპლომატებმა, რომელიც პეტერბურგში მოღვაწეობდნენ. უმალავდნენ მას. ეს მანიფესტი თბილისში მეორე წელს 1802 წლის 12 აპრილს წაიკითხეს ჯერ რუსულ, შემდეგ ქართულ ენაზე სიონის ტაძარში. Ეს საგანგებო ღონისძიება იყო. Სიონის ტაძარში იხმეს სამეფო სახლი. Საეკლესიო იერარქები, თავადები და აზნაურები, დიდ ვაჭრები და კიდევ მოსახლეობის ის ნაწილიც მოხვდა ამ ღონისძიებაში, რომელსაც სიონის ტაძარი დაიტევდა. Არავინ არ იცოდა, რისთვის იბარებდნენ. Მაგრამ ეჭვით კი შევიდნენ ქართველები ტაძარში, იმიტომ რომ სიონის ტაძარს გარშემო რუსი ჯარისაგან ალყა ჰქონდა დარტყმული და მაშინვე მიხვდნენ, რომ რაღაც ცუდი ხდებოდა, თორე ჯარი რა საჭირო იყო. წაიკითხეს მანიფესტი ჯერ რუსულად, მერე ქართულად, რომ ქართლ-კახეთის სამეფო უქმდება. Და გაისმა ბრძანება, დაიჩოქეთ. Манифест სან ახდა ფიცის ტექსტი, რომელიც ქართლ-კახეთის მეფის ქვეშემრდომებს უნდა დაედოთ რუსეთის იმპერატორის ალექსანდრე პირველის მიმართ. ახლა ალექსანდრე პირველი ხდებოდა მათი მონარქი და ამიტომ უნდა დაეფიცებინათ. ქართლ-კახეთში მეფე აღარ იქნებოდა. Შოკის მომგვრელი იყო ეს ყველაფერი და ამიტომ შეკრებილთა ნაწილმა დაიჩოქა. მაგრამ არ დაიჩოქა დაახლოებით 60 კაცმა, სხვადასხვა წყაროა სახელებს 62, 63 ადამიანი. ესენი იყვნენ კახეთიდან ჩამოსული თავადები ძირითადად და შედარებით მცირე რაოდენობით აზნაურები. ისინი გამოვიდნენ ტაძრიდან. Ტაძარში იარაღით შესვლა არ შეიძლება და თავის თანხლე პირებს მსახურებს იარაღი გამოართვეს. რუსებმა ხელი ვერ შეუშალეს, ეს ალყა გაარღვიეს. გავიდნენ ტაძრის ეზოდან და კახეთში დაბრუნდნენ. აი ეს დაუმორჩილებელი ხალხი ის ხალხია, ვინც 1802 წლის კახეთის პოლიტიკური გამოსვლა დაიწყო, რომელსაც ჰქონდა ორი მოთხოვნა, რომ გეორგიევსკის ტრაქტატი არ ითვალისწინებდა მეფობის გაუქმებას ქართლსა და კახეთში. რატომ გაუქმდა მეფობა? აღადგინეთ მეფობა და მეფე უნდა იყოს ერეკლესზე. ახლა იქ სხვადასხვა ის იყო, შეიძლებოდა პრეტენზია იურიდიული თვალსაზრისით ქონოდა გიორგი მეთორმეტის ვაჟს დავითს, რომელიც თავის დროზე რუსეთის მიერ იყო აღიარებული ტახტის მემკვიდრედ, მაგრამ ამას უკვე აღარავით არის მნიშვნელობა არ ჰქონდა. ერეკლე მეორისა და დარეჯანიშვილი იულონი უნდა ყოფილიყო მეფე. რა თქმა უნდა, რუსებმა ეს არაფრად არ ჩააგდეს. პოლიტიკური გამოსვლის მოწინააღმდეგენი დააპატიმრეს. თბილისში ზოგი სიღნაღში, ზოგი თელავში ძალი დააფიცეს რუსეთის იმპერატორის ერთგულებაზე. ზოგი თბილისში ჩამოიყვანეს ცოტა მოგვიანებით და დააფიცეს ისინიც ერთგულებაზე. 10-მა თუ 12-მა თავადმა გაასწრო ალექსანდრე ბატონიშვილთან, რომელიც ირანს აფარებდა თავს საქართველოდან ტოლვილი 1798 წელს გავიდა ის საქართველოდან.
და აპირებდა რუსეთის წინააღმდეგ ბრძოლას და ეს პოლიტიკური გამოსვლა სამბავი რო გაიგო, იგი ჭარბელაქანში საინგილოში შემოვიდა და ისინი მერე დიდხან დარჩნენ ალექსანდრე ბატონიშვილთან, რუსებმა შერიგება შესთავაზეს, დაიხოცნენ ზოგი ბრძოლაში, რამდენიმე კაცი გვიან დაბრუნდა, რამდენიმე თავადი გვიან დაბრუნდა საქართველოში. Ეს იყო პირველი ნიშანი რისი, რომ ერი არ შეურიგდება იმას, რაც მოხდა. 1200 საუკუნის დამდეგს დიდმა მოღვაწემ, დიდმა მოაზროვნემ არჩილ ჯორჯაძემ თქვა: მე-19 საუკუნემ აშკარად გვიჩვენა ქართველი ერისაგან შეურიგებლობა რუსული სახელმწიფოებრიობისა, რომ ჩვენ არ შეურიგდით რუსულ სახელმწიფოებრიობას, არ ვიქეცით რუსეთის იმპერიის განუყოფელ ნაწილად. მერე რა რო გუბერნიები შემოიღეს, გუბერნიებშიც ქართველები ცხოვრობდნენ და ისიც იცოდნენ, რატო მოხდა ამ გუბერნიების შემოღება. და არ ურიგდებოდნენ ამას. არ გადაიქცა საქართველო რუსეთის იმპერიის განუყოფელ ნაწილად, არ მოხდა ასიმილაცია ქართველი ერისა, ქართველი არ გარუსდა. აი ეს დაიწყო 1802 წლიდან, პირველი სიმპტომი რუსებმა იღვნეს ამ დროს. ამას მოყვა შემდეგ 1804 წლის ქართლის მთიანეთის აჯანყება. ეხლა ჩვენ ამას აჯანყებას უწოდებთ, ნუ გარკვეული მოსაზრებით, ახლა შეცდომა კი არ არის ასე რომ ვიხმაროთ, მაგრამ ფაქტიურად თუ ჩავაკვირდებით და რუსი სამხედროების ანგარიშებს თუ წავიკითხავთ ამ აჯანყების შესახებ, აშკარად დავრწმუნდებით, რომ ეს არის ომი რუსეთის იმპერიის წინააღმდეგ. და რა თქმა უნდა, ომში ქართლის მთიანეთი დამარცხდებოდა რუსეთის იმპერიასთან, რეგულარულ ჯართან. ამას მოყვა 1812 წლის აჯანყება კახეთში, როცა ალექსანდრე ბატონიშვილიც შემოვიდა უკვე საქართველოში. აქ უფრო გაუჭირდათ რუსებს. მაგრამ მაინც შეძლეს აჯანყების დამარცხება, თუმცა ალექსანდრე ბატონიშვილი ვერ შეიპყრეს, ის გადარჩა, ჩრდილოკავკასიაში გავიდა და შემდეგ კვლავ ირანში დაბრუნდა. ეხლა საქმე იმაშია, რომ რუსეთი ყველა აჯანყებას ახშობდა და რაც ხდებოდა საქართველოში, ის ხდებოდა სხვაგანაც, ფინეთშიაც, პოლონეთშიაც და კიდევ ლიტვაში, ლატვიაში, ესტონეთში და ასე შემდეგ. მაგრამ ყველა დამარცხებული აჯანყება მაინც დამარცხებული ხალხის მხარეზეა, იმიტომ რომ ზრდის ზისკს დამპყრობლის მიმართ. ახალგაზრდა კაც, დედა რომ მოუკლეს, мама რომ მოუკლეს, ბიძა რომ მოუკლეს, ის არასდროს არ შეურიგდება დამპყრობელს და უკვე მომავალი მებრძოლი იზრდება. აი ეს ვერ გაანალიზეს თუ არ გაანალიზეს რუსებმა. ასევე დიდი სისასტიკით ჩახშეს მათ აჯანყება 1919-21 წლებში იმერეთში, გურიასა და სამეგრელოში. დიდი სისასტიკი, დიდი ცინიზმით. ორი უმაღლესი იერარქი გადაასახლეს საქართველოდან. ქუთათელი მიტროპოლიტი დოსითეოზი, რომელიც კათოლიკოს პატრიარქის ტახტის მონაცვლე იყო, მაქსიმე ქუთათელი, ბოლო პატრიარქი ლიხთიმერეთისა და აფხაზთა, კარგი ხნის გარდაცვლილი იყო და ვერ აირჩიეს იქ პატრიარქი, გზაში გარდაიცვალა სადღაც სურამსა და გორს შორის და ჩუმად დაკრძალეს მერე ის. ხოლო ეფთვიმმა, ჯენათელმა მიტროპოლიტმა ჩააღწია და კარგა ხანის ცოცხლა გადასახლების ადგილას. ორივე მეუფეს თავზე ტომრები გადააცვეს, რადგან დაპატიმრება მოხდა წირვის დღეს, კვირას, ხალხს რომ არ ეცნო, ისე გაატარეს ესენი ეკლესიიდან, როცა გამოიყვანეს.
Şimdi Rusya'da sadıcın ağındaki bagada diskwa etapze. Tuşeyle bu katesik o prostiki uğrayacak evre bir şimdi bu pro programuyla erovnul modre oba atasrua sözde tormeti söyleyiz şetkmule ba. Rusya marto imaze ki arjelov den kartuyla bir o Rusya'ti moyciyle nakeda. Rom tava Rusya'ti mere rogori politik uritskobile ba umdat. Rogori sahemtipo umdat ama zedat ki biçelov dinen de zaliyan mnişnelovan yarom. Pakte urat gaimarjua azma konstitutsiuri monarkia rats evropashi evropidan iqo gadmoghebuli mashin mepet svatashoris sasakhelebden Aleksandre Batonishvilis qvelaze upro stajian mebrzols rusetis tsinaamde parlamentits or palatiani unda qopiliqo erts mepenishnavda მეორეს ხალხი ირჩევდა. ხა დეტალები მთლად დაზუსტებული არ ყოფილა, იმიტომ რომ შეთქმულება გასცეს და ყველა ეს პროგრამული საკითხების დამუშავება არ დასრულებულა. მე-19 საუკუნის 50-იანი წლების ბოლოდან და 60-იანი წლების დამდეგიდან ილია ჭავჭავაძის წინამძღოლობით დაიწყო უკვე სულ სხვა ეროვნული მოძრაობა. Რომელიც გარკვეულ წილად ენათესავებოდა როგორც იმ სტიქიურ აჯანყებებს, ისე განსაკუთრებით 1822 წლის შეთქმულებას, მაგრამ ეს იყო სრულიად ახალი ეტაპი. პირდაპირ აჯანყების დაწყებას აზრი არ აქვს. ილიასა და მისი თანამებრძოლების, აგაგი წერეთლის, იაკობ გოგებაშვილის, ნიკო ნიკოლაძის, გიორგი წერეთლის, ცოტა მოგვიანებით სერგეი მესხის მიზანი რა არის? პირველი, ეროვნული ცნობიერების გაძლიერება. სამსაუკუნოვანმა ბრძოლამ სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობისათვის საქართველოში ეროვნული ცნობიერება დააკნინა. სამეფო სამთავროება დაშლილ საქართველოში აღარ არსებობდა ერთიანი ეროვნული ცნობიერება. Da ginda არ ginda აღიარებ თუ არ აღიარებ ისტორიიდან უამრავი ფაქტი ვიცით რომ კახეთი ქართლის მტერს მტრად არ მიიჩნევდა ისევე როგორც ქართლი კახეთის მტერს მტრად არ მიიჩნევდა რა თქმა უნდა ეს ეროვნულ ცნობიერებაზე ამაზე ილია ძალიან ბევრსა წერს რომ ამ ეროვნული ცნობიერების დაკნინება სარტო არამარტო სეპარატიზმი მოყვება კუთხურობა მოყვება არამედ სხვა უბედურებაც ბევრი მოხდება ამას ეროვნული ცნობიერება უნდა გაძლიერდეს ეროვნული ცნობიერების გაძლიერება კი ძალიან ძნელი საქმეა ეს კარგი სტატიებით კარგი მოთხრობებით და ლექსებით არ ხდება ამას დრო უნდა ეს რაღაცა ისეთი პროცესია რომელმაც შედეგი შეიძლება გვიან გამოიღოს მეორე ვერავითარ დამოუკიდებლობას ვერ მიაღწევ თუ შენ ქვეყანას შენ არაფლო თუ ქართული მიწა უცხოელების ხელში გადავიდა, გაიყიდა, აბა რაღა დამოუკიდებლობა თქვათ გამოაცხადე ფორმალურად, მაგრამ თუ აღმოჩნდა 90% მიწისა უცხო ტომელების არის, იქ სახელმწიფო ვერ აშენდება და მესამე, ვერავითარ დამოუკიდებლობას ვერ მიაღწევ თუ შენ არა გაქვს შენი ვაჭრობა მრეწველობა, თუ ვაჭრობა მრეწველობა უცხო ტომელთა ხელშია. ვერავითარ დამოუკიდებლობას ვერ მიაღწევ თუ ქალაქთა თვითმართველობები უცხო ტომელთა ხელში აი ყველგან აქ ქართველობა უნდა დაბრუნდეს დაბრუნდეს კი არა უნდა შევიდეს არც არასდროს არ ყოფილიყან ვაჭრობა მრეწველობაში ქალაქების თვითმართველობაში და პოზიციები უნდა მოიპოვონ ქართველი თავისი ქვეყნის პატრონი უნდა გახდეს. აი ამის შემდეგ უნდა ვიფიქროთ ჩვენ უკვე პოლიტიკური დამოუკიდებლობის მოპოვებაზე. ილია ჭავჭავაძემ საგანგებოდ გააშუქა ხოლმე თავის გამოცემებში ვთქვათ ირლანდიის ბრძოლა დამოუკიდებლობისათვის ინგლისის წინააღმდეგ იმიტომ რომ ქართველებისათვის რაღაცნაირად ეჩვენებინა რომ ეს მარტო ჩვენი უბედურება არ არის სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობის დაკარგვა.
და ბევრი საკითხებზე წერდა ევროპის ისტორიიდან ილია ჭავჭავაძე, რომ ქართველებისათვის საყურადღებო უნდა ყოფილიყო. Სამწუხაროდ, საუბედუროდ, ილია ჭავჭავაძე მაშინ მოკლეს და ეს შემთხვევითი არ არის, როცა ფაქტიურად ბოლო ეტაპზე გავიდა სახელმწიფოებრიობისათვის დაწყებული ბრძოლა. Როცა 60-იანი წლების დამდეგს წამოყენებული დევიზი ჩვენი თავი ჩვენვე გვეყუდნოდეს უკვე პოლიტიკურად უნდა განხორციელებულიყო. Და საერთოდ ისეთი შთაბეჭდილება შეიქმნა, რომ ყველაფერი უკან ხო არ დაბრუნდება. Და ამის ძალიან დიდი შესაძლებლობა იყო, იმიტომ რომ მარტო ილიას მკვლელობა კი არ იყო დიდი უბედურება. უბედურება იყო ისიც, რომ ქართული საზოგადოება დაიშალა პოლიტიკურ პარტიებად. უპარტიო ძალა აღარ არსებობდა საქართველოში. თავად აზნაურებაც კი პოლიტიკურ პარტიებში გაითქვიფა. და ეს, რა თქმა უნდა, ასუსტებდა ეროვნულ ძალებს და სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობის მიღწევას, მაგრამ ის, რაც საქართველოში მე-19 საუკუნეში გაკეთდა 1802 წლიდან დაწყებული, საკმარისი აღმოჩნდა იმისათვის, რომ როგორც კი ხელსაყრელი მომენტი დადგა, ეს ხელსაყრელი მომენტი მოიტანა პირველმა მსოფლიო ომმა და 1917 წლის თებერვალ-მარტის რუსეთის რევოლუციამ რომანოვების დინასტიას რომ მოუღო ბოლო, ქართული სახელმწიფოებრიობის აღდგენა შესაძლებელი გახდა. ეხლა ჩვენ სერიოზულად უნდა განვიხილოთ ეს საკითხი. რიცხვით მცირე ერს, მცირე ეკონომიკური და სამხედრო რესურსების მქონე ქვეყანას არ შეუძლია დიდ იმპერიასთან ბრძოლა. რაღაც უნდა მოხდეს მსოფლიოში ისეთი, რომ ეს იმპერია დასუსტეს. და ეს მოხდა სწორედ პირველი მსოფლიო ომით, რომელიც 1914 წელს დაიწყო. და საბოლოოდ, ბევრი რომ აღარ გავაგრძელოთ, ვიტყვით, ამ ომს გადაყვა რუსეთის იმპერია, გერმანიის იმპერია, ავსტრია-უნგრეთის იმპერია, ოსმალეთის იმპერია. გადარჩა ერთადერთი ინგლისის იმპერია. გადარჩა იმიტომ, რომ პირველი მსოფლიო ომი დაიგეგმა, დაიწყო და წარიმართა ინგლისის მწინვალე დიპლომატიის სცენარით. ამიტომ გადარჩა ინგლისი. ყველაფერი გათვლილი ჰქონდათ, მაგრამ სხვა იმპერიები, ვინ ჩამოთვალე, ყველა დაიშალა. და შეიქმნა ხელსაყრელი პირობები იმერების სათვის, რომლებსაც სახელმწიფოებრიობა დიდი ხნის დაკარგული ჰქონდათ. აბა წარმოიდგინეთ, რუსეთის იმპერიის დაპყრობამ, სახელმწიფოებრიობის დანგრევამ, სახელმწიფოებრიობის აღდგენის საშუალება მისცა ქართველებს, სომხებს, აზერბაიჯანელებს, ლიტველებს, ლატვიელებს, ესტონელებს, ფინელებს. რაც შეეხება პოლონეთს, იგი სამი იმპერიის შორის იყო გაყოფილი, რუსეთს, ავსტრია-უნგრეთსა და გერმანიას შორის, მაგრამ ეს სამივე იმპერია ერთად დაინგრა და პოლონეთმაც მიიღო სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობის აღდგენის საშუალება. მაგრამ ჩვენ ვამბობთ, რომ პირველი მსოფლიო ომი ყველა დამპყრობილი ხალხისათვის მიმდინარეობდა. პირველი მსოფლიო ომი ყველას ისევე შეეხო, როგორც ქართველებს, სომხებს, აზერბაიჯანელებს, ლიტველებს, ლატვიელებს, ესტონელებს, ფინელებს და ასე შემდეგ. რუსეთის 1917 წლის თებერვალ-მარტის რევოლუციას ყველას ისე შეეხო, როგორც საქართველოს. მაგრამ რატო ვერ აღიდგინა ყველამ დამოუკიდებლობა? რატო მარტო ამ ჩემს მიერ ჩამოთვლილმა ერებმა აღიდგინეს დამოუკიდებლობა? იმიტომ, რომ მათ არ ჰქონდათ ის გავლილი ის ეტაპი, რაც გაიარეს ამ ერებმა სახელმწიფოებრიობის აღდგენისათვის ბრძოლა.
ეროვნული ცნობიერებისათვის გაძლიერების ბრძოლა, თავისი ქვეყნის ბატონპატრონად გადაქცევისაკენ მისწრაფება. ახლა ამას მე იმიტომ უსვამ ხაზს, რომ ზოგიერთი ადამიანი დღესაც ამტკიცებს, რომ აი ჩვენ ვისარგებლეთ პირველი მსოფლიო ომით და რუსეთის რევოლუციით. Машин ისმის კითხვა, რატომ ვერ ისარგებლა კიდე 10-მა, 20-მა, 30-მა, 50-მა ერმა, რომელიც ასევე დაპყრობილი იყო, მაგრამ ვერ აღიდგინეს დამოუკიდებლობა. აქ მზაობას ჰქონდა ძალიან დიდი მნიშვნელობა. ახლა მზაობა ყოველთვის 100% ანი არ არის. თვით 1918 წლის 26 მაისის წინა დღეებშიც კი ქართულ პოლიტიკურ ძალებს შორის იყო სერიოზული წინააღმდეგობა. მაგრამ ეს საჩოთირო და მარტო საძრახისი კი არა, რა თქმა უნდა, რომ არ ყოფილიყო კარგია, მაგრამ კარგი ამ შემთხვევაში ის არის, რომ იმ ადამიანებმა, რომლებიც სამკვდრო სასიცოცხლოდ ებრძოდნენ იდეოლოგიურ ფრონტზე ერთმანეთს 10, 15 და 20 წელი, მერე ერ დარბაზში შეიკრიბნენ და გამოაცხადეს საქართველოს სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობის აღდგენა. ეხლა თვითონ ეს აღდგენის პროცესი ძალიან რთულია. აი 1917 წლის თებერვალ-მარტში მოხდა რუსეთის რევოლუცია. ნიკოლოზ მეორე გადადგა და რუსეთში ხელისუფლების სამართალ მემკვიდრე გახდა დროებითი მთავრობა. დროებითმა მთავრობამ მეფისნაცვალი, რომელიც კავკასიის მეფისნაცვალი იყო, ჩრდილო კავკასიაც შედიოდა მის სამეფისნაცვლოში, საქართველოსი დატოვა და ახალი ხელისუფლება უკვე შეიქმნა შედარებით მცირე რეგიონში, სამხრეთ კავკასიაში, სომხეთში, საქართველოსა და აზერბაიჯანში. ამიერკავკასიის განსაკუთრებული კომიტეტი უწოდეს მას პეტერბურგში. ოზაკომი შემოკლებით ასე ხმარობთ ხოლმე. კადეტთა პარტიის წარმომადგენელი ხარლამოვი იყო მისი თავმჯდომარე, იყო სომხეთის წარმომადგენელი, აზერბაიჯანელის წარმომადგენელი, საქართველოს წარმომადგენელი. საქართველოს წარმომადგენელი იყო კიტაბაშიძე, ცნობილი მწერალი, პუბლიცისტი, მოღვაწე, მაგრამ ის უკვე სერიოზულად იყო ავად და 17 წელს გარდაიცვალა ის კიდეც. Და აკაკი ჩხენკელი გახდა ოზაკომის წევრი და ფაქტიურად აკაკი ჩხენკელი წარმართავდა ოზაკომის მუშაობას. ეხლა შეეძლო თუ არა საქართველოს, სომხეთს, აზერბაიჯანს, რომ არ დაეშვა ოზაკომი აქ? არ შეეძლოთ. არ შეეძლოთ, იმიტომ რომ საქართველოს სავსე იყო რუსის ჯარით. Თქვენ კარგად მოგეხსენებათ, რომ 1917 წლის 12-25 მარტს ველი და ახალი სტილით აღდგა საქართველოს ეკლესიის ავტოკეფალია. ეს კრება ჩატარდა მცხეთაში. მცხეთიდან ქართველი იერარქები ჩამოვიდნენ და რუს ეგზარქოს, რომელიც იმ შენობაში იმყოფებოდა კვლავ, სადაც ადრე მისი წინამორბედები, უთხრეს, რომ ასეთი რამე მოხდა. ჩვენ აღარ ვემორჩილებით რუსეთის ეკლესიის სინოდ, ჩვენ გამოვაცხადეთ დამოუკიდებლობა და გთხოვთ, რომ ეს გაითვალისწინოთო. ძალიან მშვიდ ვითარებაში უნდოდათ ქართველ იერარქებს, რომ ეს ჩატარებულიყო შეხვედრა ეგზარქოს, მათ ამას არ უგუარებო და უთხრა პეტერბურგს ვაცნობებ ყველაფერს და პასუხს გეტყვითო. ოღონდ ეხლა ძალა არ დამატანოთო, თორემ ერთი რო დავიყვირეო, ქალაქი რუსის ჯარით არის სავსეო. დააშინა ჯარით. რუსეთ-ოსმალეთის ომი ხო მიმდინარეობდა, პირველი მსოფლიო ომის ერთ-ერთი ფრონტი და ამ დროს ტრაპიზონიდან ვანის ტბამდე, ანუ ირან-ოსმალეთის საზღვარი იყრის იქ თავს, 600 ვერსზე იყო ფრონტი გადაჭიმული, სადღაც 500,000 ჯარი იდგა რუსეთის აქ. დიდი შეიარაღება, სამხედრო ფლოტით არეშობდა ზღვაზე და უცებ დამოუკიდებლობის გამოცხადება არ შეეძლებოდა. ოზაკომმა ბევრი ვერაფერი გააკეთა და 1917 წლის 25 ოქტომბერს ბოლშევიკებმა პეტერბურგში მოახდინეს სახელმწიფო გადატრიალება.
კონტრრევოლუციური სახელმწიფო გადატრიალება, დაანხეს რუსეთის დროებითი მთავრობა, მოსპეს ის დემოკრატიული მიღწევები, რაც ნამდვილად ჰქონდა დროებით მთავრობას, ამიტომ ქვია მას კონტრრევოლუციური სახელმწიფო გადატრიალება და უკვე ამის ატანა აღარ შეიძლებოდა. ქართველები, სომხები, აზერბაიჯანლები იმ დასკვნამდე მივიდნენ, რომ საბჭოთა რუსეთთან ლენინის მთავრობასთან არავითარი თანამშრომლობა არ შეიძლებოდა. ამიტომ შეიკრიბდნენ სხვათა შორის დღევანდელი კოტე მარჯანიშვილის სახელობის თეატრის შენობაში ჩატარდა ეს სხდომა ამიერკავკასიის პოლიტიკური ძალების და დაადგინეს, რომ ამიერკავკასიას განაგებს საგანგებო ორგანო ამიერკავკასიის კომისარიატი, რომლის თავმჯდომარე ქართველი ევგენი გეგეჭკორი იყო. იქ თანამდებობები იყო სამინისტროების პრინციპით დალაგებული. მაგრამ დამოუკიდებლობა არ გამოუცხადებიათ. კომისარიატამ კრების დადგენილება შეეწერა. ეს შეასრულებს თავის მოვალეობას რუსეთში კანონიერი მთავრობის აღდგენამდე. ესე იგი, ამით რას ესმოდა ხაზი? ლენინის მთავრობა არის უკანონო, რუსეთის დროებითი მთავრობა იყო კანონიერი და მე ჩვენ მასთან გავარკვევთ ურთიერთობას. მაგრამ ამ ურთიერთობის გარკვევა რუსეთმა არც ქართველებს, არც სომხებს, არც აზერბაიჯანელებს ჩვენ აღარ დაგვაცადა. 1918 წლის 5 იანვარს გაიხსნა რუსეთის დამფუძნებელი კრება, რომელიც არჩეული იყო დემოკრატიული საარჩევნო კანონით. ჯერ კიდევ დროებითი მთავრობის დროს, რამდენიმე ოლქში ჩატარდა ბოლშევიკების დროს არჩევნები. ბოლშევიკებმა დამფუძნებელი კრება გარეკეს, დეპუტატები ვინ წინააღმდეგობა გაუწიეს და აპატიმრეს, ქართველებმა, სომხებმა, აზერბაიჯანელებმა მოახერხეს თბილისში ჩამოსვლა. ხედავდნენ, რომ რუსეთი მიდის დიქტატურის გზით. ამიტომ გადაწყვიტეს, მოგვიწევს რუსეთთან გამიჯვნა, მაგრამ პრობლემა კვლავ რა არის? პრობლემა არის 500,000 ჯარი, რომელიც ტრაპიზონიდან ვანის ტბამდე დგას და თუ ის გავიდა აქედან, ოსმალეთი დაიპყრობს საერთოდ საქართველოს. ეს ჯარი ხელს გიშლის ყველაფერში, მაგრამ შენ საკუთარი ჯარი არ აქვს, ამიტომ დროებით თავი უნდა შეიკავო. ასე გაგრძელა 1918 წლის იანვრამდე ამბები. მაგრამ წინ წაიგდეს მაინც საქმე. თბილისში შეიკრიბნენ ქართველი, სომეხი და აზერბაიჯანელი ის დეპუტატები, რომელიც დამფუძნებელ კრებაში იყვნენ არჩეული და გამოაცხადეს, რომ შეიქმნა საკანონმდებლო ორგანო ამიერკავკასიის სეიმი, ანუ პარლამენტი, რომელიც რაღაც დროს საჭირო გახდებოდა. და მართლაც გახდა ის საჭირო 22 აპრილს. ძველი და ახალი სტილით მან გამოაცხადა ამიერკავკასიის სახელმწიფოს, ამიერკავკასიის დემოკრატიული ფედერაციული რესპუბლიკის შექმნა. ამის შესახებ ცოტა გვიან ვისაუბრე. რუსეთის ხმა ძალიან ხის ზომებზე წავიდა. კერძოდ, რუსეთის ჯარი უნდა გავიყვანოთ, ლენინმა წამოაყენა ასეთი გეგმა. საქართველოდან ჯარი უნდა გასულიყო რკინიგზით. ჯულფიდან შემოვიდოდნენ თბილისში, სხვა რკინიგზა არ იყო, თბილისიდან ბაქოში და ბაქოსთან მერე რუსეთში, სადაც უნდოდათ. იმიტომ რომ მაშინ აფხაზეთს რკინიგზა არ გადიოდა. თუ დასავლეთით წავიდოდნენ, მარტო ფოთამდე და ბათუმამდე შეძლებდნენ მისვლას და იქ მათ გემებს ვინ დაახვედრებდა ახლა რუსებს? რუსებმა ასე ჩაიფიქრეს, რომ შევალ თბილისში, შემდეგ მოვითხოვთ. ეს ჯარს კი არ ჩაუფიქრები, ეს ლენინმა ჩაიფიქრა და სტეფანე შაუმიანს, სომეხ სოციალ-დემოკრატს, დაავალა მისი განხორციელება და ჩვენ გაგვატარეთ
Batumisa da Fatih mimartulebi da ik chasulebi chven titon chven tavs mixedat arapes tken arak tkhovto. Chemovidodnen Tbilisi mere vtkat Sabkhetashi Gorchi Khashurchi da ase qelgan daiqeboda ajankeba sadats ki ese shelonebi dadgebodnen. Iaraghi mokhondat. Didi raordenobit. Kartvelebma shelonebi argesh Tbilisi ar shemoushes. Ik Gülpiden aket mod, Tbilisi'm de gadasaqvani khazebi gaaketes Bakos gzaze. Sadats se shemunda shemosuqo Tbilisi, mere dabrunebuli iqo, man Bakosake daiamsaku samkutkhetze gaaketes gadasaqvani gza da am brbom galotebulma khalqma gaiqvidza sadgats Ganjis misadgomebtan, mara didi brzolebi daiqo Ianuris pirvel nakhevarchi. Uamravi Rusi Çakovces Kartulma Gvardiyam İgu aseti Azerbaycanis Muslimta Polki Levan Magalashvili Kartveli Polkovniki Komisi Sardali Uamravi da Rusa Rusebi Mikhtnero Uke Brzoli Tak Verapes Gakhteboden Mere Itkhovis Kavishit Bakoshi Da Aset Atatskhra Tramezlis Bolos Damtavda Mati Batonoba Bak, ayam işem de bu peşeyi dile boda sakartolu sakın tipi bir dama o ki de bunu bir sahip genazı tik. Magram Rusya tipi lav tavi da iset zomaze romeli çoğun peşeli da ahels. Rusya tipi omşi martsk deba. Takhle erta derti gamusa valiyek. Bir ön sople omşi martsk deba. Onda da du separati uli zavi. Anu İngilizce saprangetiz gareşe. Ես ռուսեց մոկավշիրեբիա շեուտանտես Գերմանիաս Ավստրիա-Ունգրեց და Օսմալեց ეს ზავი მართლაც დაიდო 1918 წლის 3 მარტ ბრესლიტოვსკში ეს ძალიან რთული ზავია უამრავი დამატებითი ხელშეკრულება ჩვენ ერთი რამ გვაინტერესებს ის ტერიტორია რომელიც ბერლინის კონგრესით რუსეთმა თურქეთს წაართვა 1878 წელს Vaksenin mi atas rahatsamız da çiğdemet samız da turan etler bir sonu mi sitedin atili ugan da uğruna Rusetma Osmanlıt. Samagierot, samagierot mola para ki bayi gözebilir o Osmanlıt xeli unda ego Azerbaycanze Sakartveloze da somket. Ez gari ki başedga. Eklam izgashve ba arşe izle budam. Eklam izgashve ba arşe izle budam. İmitar o faktiyurat Batumi sorkis nazili, Artvini, Batumi açarı, açara, Arsi sorki faktiyurat liyanat gada etsem o da Türkiye'de. Ta trapi zonşi da inişte Amerika Kavkası iseymişse de Türkiye'de mola para keba. Mola para keba ise da inişnarım. Çön Brest'i zavis. Pirovebis ki ar vitsodit karga teksti xelmoçerili ofitsialuri teksti ar khonda kartvelebs gvian miigas is chrilo kavkasiachi daubechdia vigatsas mara iqo tu ar es teksti autenturi aravin arisoda magra osmalebs khonda es teksti bevri nalaparaki karqopila radgan osmaletis delegatsiis tavdomarem ganatskhata tven brest-litovskis khelshegrulebis monatsili arakhart Harvikavit. Tkuen arakharta moukidebeli kveqana. Osmaneti ver moelaparakeba iset kveqanas romelsats ara aks damoukidebloba da romelits amjamad soplioshi ituleba Rusetis imperiis natsilat. Amito damtavda qvelaperi. Tkuen unda sheasrulot Brest-Litovskis pirobebi. Ну а как ещё ангел мой тховаро, ай, асетия да, он да шевцвито молапаракеба. Шевцвито акедан утхрес Тбилисидан, Сеймидан да дабрунда, как ещё ангел да делегация Тбилиси. Османები შეტევაზე გადმოვიდნენ და პირველ აპრილს ბათუმი დაიკავეს. ჩოლოქთან მოვიდნენ, ოზურგეთში შევიდნენ, მაგრამ მეორე უკან გაიყვანეს ოზურგეთიდან ჯარი, ემზადებოდნენ ქუთაისის დასა კავებლად. Ამიერკავკასი ისეიმა გადაწყვიტა ისე რომ გაგრძელებულიყო მოლაპარაკება. მაგრამ არა ტრაპიზონში, ოსმალებმა ბათუმში იქნება მოლაპარაკება. ბათუმი მათია უკვე დაპყრობილი აქვთ. დაიწყო მოლაპარაკება. მაგრამ ამას წინ უსწრებდა რა ის მე რომ თქვი წახან.
დამოუკიდებლობის გამოცხადება ამიერკავკასიისა. Და ეს დოკუმენტი წარადგინეს, რომ ჩვენ უკვე დამოუკიდებელი ქვეყანა ვართ და მოვილაპარაკოთ ორმა დამოუკიდებელმა სახელმწიფომ, ოსმალეთმა და ამიერკავკასიის დემოკრატიულმა ფედერაციულმა რესპუბლიკამ. Ეს ბრესტის ზავის მეოთხე მუხლის მეორე პარაგრაფი, მეორე აბზაცი არის უსამართლობა. Osmanlı'nın delegasyonu tavsiyemare mamaze upasuha Rom trenda mauki devloba gamuat xadet post factum tamauki devlobis dros xomaritavit tamauki devli sahe tamauki devlobi brestis zavis xelmoceris dros xomaritavit tamauki devli sahe tipoda kider damzima pirobebi Osmanlı'tma matsoris moitkhova Amierkavkasis rqinigzis gamoqenebis upleba samkhedro tvirtebisa da jaris gadatanisatvis. Faktiurat Batumshi 1918 zlis 11 mayis gaimarta ertaderti sxdoma. 12 mayisidan mimdinareobda kerzo shekhvedrebi mkholot. Თბილისში კი ამ დროს მიმდინარეობდა ძალიან დიდი მუშაობა. საქართველოს ეროვნული საბჭოს აღმასრულებელი კომიტეტი მუდმივ რეჟიმში მუშაობდა. აკაკი ჩხენკელი შეხვდა გერმანიის წარმომადგენელს ჯერ ტრაპიზონის, მერე ბათუმის კონფერენციაზე გენერალ ოტო ფონ ლოსოვს. ლოსოვმა უთხრა, რომ ეს არაფერი არ გამოვა. სომხები ნაწილი რუსოფილები არიან, ნაწილი ანგლოფილები. აზერბაიჯანელები, თურქოფილები არიან. არ შეიძლება თქვენ გერმანიასთან გიდათ ურთიერთობა, არ შეიძლება ერთ ქვეყანაში სამი სხვადასხვა ორიენტაციის ერი ცხოვრობდეს. გამოაცხადეთ დამოუკიდებლობა, დაშალეთ ეს ამიერკავკასიის ფედერაცია და მიაღძრავ შუა მდგომლობას, რომ დაგიცვათ გერმანია. Აკაკი ჩხენკელმა 12 მარტიდან 12 მაისიდან 23 მაისს ჩათვლით ხუთი წერილი გამოაგზავნა თბილისში. სწრაფად გამოაცხადეთ დამოუკიდებლობა. ამას ითხოვდა ძალიან დაჟინებით, როცა მას ერთმა პიროვნებამ ჩითხა: რა მნიშვნელობა აქვს? ახლა ოსმალეთი დამოუკიდებლობის გამოცხადებამდე დაგვიპყრობს, თუ დამოუკიდებლობის გამოცხადების შემდეგ რა მნიშვნელობა აქვს ამასო? რა თქმა უნდა, სულელური კითხვა იყო. აკაკი ჩხენკელმა უპასუხა: თუ დამოუკიდებლობის გამოცხადებამდე დაგვიპყრო, ეს იმას ნიშნავს, რომ დაიპყრო რუსეთის ნაწილი. და ჩვენ არავითარი უფლება აღარ გვრჩება, რომ ვიბრძოლოთ. Თუ დამოუკიდებლობის გამოცხადების შემდეგ დაიპყრო, ეს იმას ნიშნავს, რომ დაიპყრო დამოუკიდებელი ქვეყანა. თუმცა არავინ საგან აღიარებული, მაგრამ მაინც დამოუკიდებელი ქვეყანა და ეს პერსპექტივას გვიტოვებს. 14 მაისს გამართა ისტორიული სხდომა საქართველოს ეროვნული საბჭოში. ეროვნული საბჭო მაშინ მუშაობდა სულხან საბას ქუჩაზე და მიიღო გადაწყვეტილება, რომ აღიაროთ გერმანოფილური ორიენტაცია. რომ გერმანიას მივენდოთ და გერმანია უნდა იყოს ჩვენი დამოუკიდებლობის გარანტი. 1925 მაისს გამართა ბოლო სხდომა. ყველაფერი გადაწყდა ამ სხდომაზე, მათ შორის განაწილდა მინისტრთა პორტფელები. ვინ რისი მინისტრი უნდა ყოფილიყო. აკაკი ჩხენკელი ამ დროს თბილისში არ არის, ის ჯერ კიდევ ბათუმშია და ვერ ჩამოუსწრო მან დამოუკიდებლობის გამოცხადებას. Мадам ამ შემთხვევაში ახლა დამოუკიდებლობის გამოცხადებას ხელს უშლის ამიერკავკასიის ფედერაცია. ხო შეიძლება ერთი სახელმწიფო არსებობდეს სამხრეთ კავკასიაში და იმ სახელმწიფოს ნაწილზე მეორე სახელმწიფო შეიქმნა. ეს საკითხი ქართველების, სომხებისა და აზერბაიჯანელების შეხვედრის შედეგად მოგვარდა. 26-ში დაიშალა ამიერკავკასიის ფედერაცია. ფედერაცია მას მომხრე აღარ ავიდნა გარყოლია და შემდეგ საქართველოს ეროვნულმა საბჭომ გამოაცხადა. 26-ში დაიშალა ამიერკავკასიის ფედერაცია. ფედერაცია მას მომხრე აღარ ავიდნა გარყოლია და შემდეგ საქართველოს ეროვნულმა საბჭომ გამოაცხადა საქართველოს სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობის აღდგენა. Tavrobis tavcudomaret maşin damtkitsa
Ramişvili, იგი მივიდა ტელეგრაფთან და სოფლიოს დედაქალაქებში ყველა მთავრობას ამცნო, რომ შეიქმნა დამოუკიდებელი სახელმწიფო საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკა. აი ამ დღიდან იწყებს ათლას საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის ისტორია.